ეთერში ახალი სამზესოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. ზუგდიდელი გარემოვაჭრეები პროტესტის ნიშნად თბილისში ფეხით მიდიან. რამდენიმე წუთის წინ გუბერნიის შენობიდან 50-მდე გარემოვაჭრე თბილისისკენ დაიძრა. გარემოვაჭრეების შიმშილობის დაწყებას პრეზიდენტის ავლაბრის რეზიდენციასთან გერმავენ და გარევაჭრობაზე დროებით ნებართვას ითხოვენ. გარემოვაჭრეებმა პროტესტის ნიშნად თბილისში ფეხით მსვლელობა მას შემდეგ გადაწყვიტეს, რაც გამგეობის მიერ შეთავაზებული ალტერნატიული ფართი მოინახულეს. გარემოვაჭრეების თქმით, ერთ წოდებული როგავას ბაზარში მომხმარებლები არ დადიან და მათი გადასვლას აზრი არ აქვს. ერთი კვირა პური არ მიყიდია და არ მიმიტანია ჩემი შვილებისთვის. იცულებული ვარ ფეხით თბილისში პრეზიდენტამდე რო ჩავიდე და ჩვენი გულისკვილი რო გაუზიარო და რო უთხრა და იქნებ დაგვარგეს რამე საშველი. ჩვენ ვითხოთ რომ მოგვაქციონ სადაც ვიდექით დაგავყენონ და ვიმუშავებ ჩვენთვის. ხელს არავის არ ვიშლით. ზუგდიდელ გარემოვაჭრეებს სამეგრელო-ზემო სვანეთის გუბერნატორი გურამ მისაბიშვილი და ზუგდიდის პოლიციის უფროსი ლევან ქირია აქციების გაგრძელების შემთხვევაში 500 ლარიანი ჯარიმით და დაჭერით ემუქრებიან. ისინი აცხადებენ, რომ მთელი დღის განმავლობაში მათ პოლიციის გადაცმული თანამშრომლები ვიდეოკამერით იღებენ. ისინი გარემოვაჭრობის ნებართვას და მათი სოციალური მდგომარეობის გათვალისწინებას უკვე მეოთხე დღეა ითხოვენ. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში არციის გამართვა ზუგდიდის პარალელურად თბილისში პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან გეგმავენ. გუბერნატორმა თქვა, ასე თუ გაგრძელდებაო აქციებიო, 500 ლარიანი ჯარიმებს გამოუშვებთო? 500 ლარიანი ჯარიმით დაგაჯარიმებთო და არ გამოშავებთო? არ მოხდება. ჩვენ დავაგრძელებთ აქციას. არავით არ შემთხვევაში აღარ დავთ. მესამე დღე აქციაზე რო ვარ, პასუხის გამცენი არცერთი არაა და მემუქრებიან უკვე ვიღაცა მოვიდა 500 ლარიან ჯარიმას გამოგიწერთო და დამემიქურენ უკვე პოლიციელები. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი საქართველოში დღეს ჩამოვა. ოფიციალურ შეხვედრებს კი სხვალ დილიდან დაიწყებს. კლინტონის თვითფრინავი ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში საღამოს 8 საათის შემდეგ დაეშვება კლინტონი 5 ივნის ბათუმში ამერიკა-საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის კომისიის პლენარულ სესიას გახსნის. ვიზიტის ფარგლებში ის შეხვდება საქართველოს პრეზიდენტს და პოლიტიკოსების ფართო წრეს. კლინტონი საქართველოში სომხეთიდან ჩამოვა, შემდეგ კი აზერბაიჯანში გაემგზავრება. ბაქოდან სახელმწიფო მინისტრი თურქეთში ჩავა, სადაც გლობალურ ტერორიზმთან ბრძოლის საკითხებზე დაგეგმილ მინისტერიალს დაესწრება. საგარეო საქმეთა სამინისტრო შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის საქართველოში ვიზიტის შესახებ აკეთებს განმარტებებს მინისტრის მოადგილე ნიკოლოზ ვაშაკიძის განცხადებით, ჰილარი კლინტონი ბათუმში საქართველოს პრეზიდენტს და პრემიერს შეხვდება. ვაშაკიძის განმარტებით, ჰილარი კლინტონის ვიზიტის ფარგლებში ამერიკა-საქართველოს სტრატეგიული ქარტის ფარგლებით გათვალისწინებული სამუშაო ჯგუფების შეხვედრა გაიმართება. მინისტრის მოადგილის ინფორმაციით, დღეს ასევე ბრუსელში საგარეო საქმეთა მინისტრ ვაშაძესა და ევროკომისარ სესილია მალსტრომ შორის შეხვედრა გაიმართება. შეხვედრაზე ევროკავშირთან დაახლოების დიალოგის ფარგლებში ევროკავშირის ქვეყნებთან სავიზო რეჟიმის გაუქმების საკითხი განიხილება. ამ თქვენს მიერ ნახსენები ინფორმაციის განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა დისკუსიებს საქართველოში მიმდინარე პროცესებს არჩევნებთან დაკავშირებით, პოლიტიკურ აქტორებისა და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენელთა ფართო სპექტრთან და აშშ საქართველოს სტრატეგიული პარტნიორობის ქარტის შემაჯამებელი შეხვედრის ფარგლებში გაიმართება თავდაცვისა და უსაფრთხოების, დემოკრატიისა და მართლობის, ეკონომიკის, ენერგეტიკისა და ვაჭრობის და ხალხთა შორისა და კულტურული გაცვლების სამუშაო ჯგუფის შეხვედრები. სავიზო დიალოგის გახსნა საქართველოს ევროკავშირის პოლიტიკური დიალოგის ნაწილს წარმოადგენს და მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რომ მიზნად ისახავს შესაბამისი სამოქმედო გეგმის აღსრულების საფუძველზე სამომავლოდ ევროკავშირთან უვიზო რეჟიმის შემოღებას. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი საქართველოში ვიზიტის დროს ქართული ოპოზიციის წარმომადგენლებს შეხვდება. საქართველოში შეერთებული შტატების საელჩო მიმართა ოპოზიციურ პარტიებს და ესახელებინა თავისი წარმომადგენლები, რომლებიც ამ შეხვედრას დაესწრებოდნენ. საელჩოს ინფორმაციით, საელჩო ლიდერებთან პირისპირ შეხვედრა დაგეგმილი არ არის.
შეერთებული შტატების მიერ საელჩოს მიერ გავრცელებული ინფორმაციის მიუხედავად, ქართულ ოცნებაში აცხადებენ, რომ ბიძინა ივანიშვილის და ჰილარი კლინტონის შეხვედრის ფორმატი დღის მეორე ნახევარში გახდება ცნობილი. კოალიციის პრესპიკერის მაია ფანჯიტიძის განცხადებით, ქართულმა ოცნებამ ამერიკის საელჩოს წერილი გაურზავნა, სადაც ივანიშვილის და კლინტონის პირისპირ შეხვედრაზე იყო საუბარი. ჩვენ თხოვნით მივმართეთ ამერიკის საელჩოს, რომ ასეთი შეხვედრა გაიმართოს და მე ვფიქრობ დღის ბოლომდე ცნობილი გახდება, თუ კოალიცია რა ფორმით, რა ფორმატით, რა შემადგენლობით შეხვდება ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს, ქალბატონ ჰილარი კლინტონს. სამხრეთ კავკასიური ტურნეს დაწყებამდე ჰილარი კლინტონმა რუსეთ სირიის საკითხზე პოზიციის შეცვლისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა. სტოკჰოლმში შვედ კოლეგასთან ერთად გამართულ პრესკონფერენციაზე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა აღნიშნა, რომ სერგეი ლავროს ტელეფონით საუბრისას ბაშარ ასადის რეჟიმის ზეწოლისკენ მოუწოდა. სტოკჰოლმიდან ჰილარი კლინტონი ერევანში გაემგზავრა. საგარეო საქმეთა მინისტრის მისამართით ჩემი გზავნილი ძალიან მარტივი და პირდაპირი იყო. სირიაში ძალაუფლების პოლიტიკური გზებით გადასაბარებლად ყველამ ერთად უნდა გავაძლიეროთ ძალისხმევა. რუსეთი კი ამ მიზნის მიღწევაში უნდა დაგვეხმაროს. სირიელ ხალხს სურს ცვლილება და ისინი ამას იმსახურებენ. კოალიცია ქართული ოცნება მზად არის 10 ივნის არცია ქუთაისის მერის მიერ შეთავაზებულ ალტერნატიულ ფარცე დავით აღმაშენებლის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე გამართოს. ოფიციალური განცხადება მანიფესტაციის გამართვის თაობაზე კოალიციის წარმომადგენლებმა ქუთაისის მერიაში დღეს შეიტანეს. 10 მაისის არციის შესახებ განცხადება ქართული ოცნების პრესპიკერმა მაია ფანჯიტიძემაც დააკეთა. კოალიციამ ქუთაისის მერიას თავდაპირველად აღმაშენებლის მოედანზე 7 ივნის არციის გამართვის ნებართვის თხოვნით მიმართა, თუმცა მაშინ მერიის ადმინისტრაციამ ამ ტერიტორიაზე დაგეგმილი სახელოვნებო ფესტივალის გამო კოალიციას უარი უთხრა. კოალიცია ქართული ოცნება მზად არის თავისი ღონისძიება 10 ივნის 6 საათზე გამართოს აღმაშენებლის ძეგლის მიმდებარე ტერიტორიაზე. სწორედ ამ წინადადებით შევდივართ დღეს მერიაში და ველოდები მათგან ოფიციალურად, სამართლებრივად და იურიდიულად გაფორმებულ პასუხს ამ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ ვარაუდობთ, რომ ეს იქნება ისეთივე ამაღლებული, ისეთივე შტამბეჭდავი, ისეთივე ხალხმრავალი აქცია, რასაკვირველია სხვა პროპორციით, იმიტომ რომ ქუთაისი უფრო პატარა ქალაქია, ვიდრე ეს იყო 27 მაისს თბილისში. ქართულმა ოცნებამ ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის საქართველოს წარმომადგენლობას თეთრი წყაროს რაიონში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით ინფორმაცია მიაწოდა. ზვია ციციგურის განცხადებით ხელისუფლება ოპოზიციურ პარტიებს პოლიტიკურ საქმიანობაში ხელს უშლის. მისი ინფორმაციით პარტიის მიერ ნაქირავე ბინაში ხელისუფლება მდევნილების ოჯახი შეასახა. ქართული ოცნების წევრი მიიჩნევს, რომ ჰილარი კლინტონის ვიზიტის წინ მსგავსი ფაქტების გამოაშკარავება ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების დაჩქარებას ხელს შეუწყობს. მივაწოდე ინფორმაცია, დოკუმენტალური ინფორმაცია, ვიდეო, აუდიო მასალა გადავეცით, სადაც ბატონ ლუის შეუძლია თავად დარწმუნდეს, რომ აშკარად სახეზე არის ხელისშეშლა პოლიტიკურ საქმიანობაში. ვფიქრობ, რომ ჰილარი კლინტონის ვიზიტის წინ ასეთი დარღვევების დაფიქსირება არის ძალიან მნიშვნელოვანი პოლიტიკური კოალიციის მხრიდან და ასევე ძალიან ყურადსაღები უნდა იყოს ხელისუფლების მხრიდან. ძიუდოში საქართველოს ჩემპიონი ამბარ ყვავალიანი უარყოფს ქართული ოცნების მიერ გავრცელებულ ინფორმაციას მისი დატაცების შესახებ. ის ამბობს, რომ გუშინ სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრთან იყო შეხვედრაზე, მათ სპორტთან დაკავშირებით ისაუბრეს. ავალიანის თქმით, ის სპორტის მიტოვებას არ აპირებს, თუმცა პოლიტიკაშიც იქნება, რაც შეეხება მისი გუშინდელი რაუჩინარების ამბავს. როგორც ზურაბ ზვიადაურიყობა მისი მეგობარი უცნობებმა პირდაპირ ქუჩიდან წაიყვანეს, მან ავალიანთან დაკავშირება გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვერ მოახერხა, რადგან მობილური ტელეფონი ჰქონდა გათიშული. ამიტომ რომ საპატრულო პოლიცია გამოიძახა. სრულგანდაშის მიუხედავად ქართული ოცნება მიიჩნევს, რომ ავალიანის უცნაურად წაყვანის გამოძიება უნდა მოხდეს. იყო დღეს რაღაცა ერთმანეთში, მე და ბატონ მინისტრს მოგვივიდა რაღაც შელაპარაკება ერთმანეთში და მე საღამოთ ეხლა რა შევხვდით ერთმანეთს და ვილაპარაკეთ მისთვის, რომ გააგრძელებო სპორტი რა. ან სპორტში წადიო, ან პოლიტიკაში რა. მე პოლიტიკაში არ ვარ რა, მე სპორტი მაინტერესებს და სპორტი უნდა გავაგრძელო. ჩები სპორტში და ქართულოცნებში. დილით მოვიდა შელაპარაკება ვარძილაშვილთან, სპორტის მინისტრთან და შემდეგ საღამოს მოხდა ესეთი ფაქტი. ჩაისოს და წაიყვანეს უმის სამართლოდან, დავრეკეთ ტელეფონზე, ჰქონდა გამორთული ტელეფონი და მივიღეთ რა თქმა უნდა ზომები, დავრეკეთ პოლიციაში.
ქართული ოცნება გორში პარტიის ოფისის დაძარცვას პოლიტიკურ ანგარიშსწორებად აფასებს. პარტიის პრესპიკერის განცხადებით ოფისიდან წაღებული მხოლოდ კომპიუტერები, სადაც გარკვეული ინფორმაცია ინახებოდა. სხვა ნივთები კი ხელუხლებელია. მომხდარი პოლიტიკური ანგარიშსწორება შეაფასა ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა ზურაბ აბაშიძემ და კოალიციის დროის ორგანიზაციის ხელმძღვანელმა თამას შიოშოვმაც. კოალიციის წევრები სამართალდამცველების და ობიექტურ გამოძიებას ითხოვენ. გუშინ გორში ქართული ოცნების ოფისი დატეხეს, ჩამსხროულია ცენტრალური შესასვლელის მინა, წაღებულია კომპიუტერული ტექნიკა და რესპუბლიკური პარტიის დროის ორგანიზაციის დოკუმენტაცია. წაღებულია მხოლოდ ისეთი რაღაცეები, საიდანაც შეიძლება ინფორმაციის აღება. აქედან გამომდინარე, ჩვენ მიგვაჩნია, რომ ესენი არ არიან ჩვეულებრივი ქურდები, რომლებმაც იფიქრეს, რომ რაიმე განსაკუთრებული დახვდებოდათ ამ ოფისში და შემდეგ ამ ნივთებით გამდიდრდებოდნენ, არამედ შემოსულები არიან იმისთვის, რომ აქედან წაიღონ ინფორმაცია. საეჭოა ის გარემოება, რომ იმ ქალაქში, სადაც შინაგან საქმეთა მინისტრი ატარებს ხუთ დღეს, თურმე ისე თურმე დაიჯერებს, მე წარმოუდგენლად მიმაჩნია, რომ კომპიუტერების გამო ტყდება ოფისები. Да, зузат ეს შინაგან საქმეთა მინისტრი ტრაბახობს, რომ კრიმინალი აღარ არსებობს ჩვენს ქვეყანაში. დღეს გატეხეს კომპიუტერია წაღებული, ეს არის ჩემი აზრით წაღებული მხოლოდ იმისთვის გამო, რამე ინფორმაცია მოიღო. გორში 73 წლის დევნილი ქალი მეხუთე სართულიდან გადახტა. შემთხვევა კომბინატის დასახლების ტერიტორიაზე დევნილებით კომპარტურად ჩასახლებულ ადგილზე მოხდა. 73 წლის ლილი ბერუაშვილი ადგილზე გარდაიცვალა. დევნილების ცნობით ლილი ბერუაშვილის ძმა 65 წლის ვახტანგ ბერუაშვილი სამი დღის წინ საკუთარ ბინაში გარდაცვლილი იპოვეს. დევნილები ლილი ბერუაშვილის თვითმკვლელობას ძმის გარდაცვალებას და მძიმე საყოფაცხოვრებო პირობებს უკავშირებენ. გარდაიცვალა დევნილი, რომელიც გახლდათ გული თავად მყოფი და დღეს მისმა დამ ნერვიულობის ნიადაგზე მოიკლა თავი. გადმოხტა მეხუთე სართულიდან. ძმის გარდაცვალების ნერვიულობის გამო. მაშველებმა მტკვრიდან ახალგაზრდა და-ძმა ამოიყვანეს და თავის მოკვლას ცდილობდა ძმა, კი მტკვარში დის გადასარჩენად გადახდა. შემთხვევა რამდენიმე საათის წინ მეტეხთან მოხდა. თვითმკვლელობის მოტივი უცნობია. ექიმების განცხადებით დაზარალებულის მდგომარეობა სტაბილურია. იგი ინდოროყვას საუნივერსიტეტო კლინიკაში გადაიყვანეს. მეტეხის ხიდიდან გადახდა დაახლოებით 20-21 წლის ქალბატონი. მაშველების მიერ მის მოხდა მისი გადარჩენა. სასწრაფოს მიერ ჩაუტარდა პირველადი დახმარება და ამჟამად გადაყვანილი არის კლინიკაში. აი და ვიდეკი, ზურგი ვიდეკი და გავიხედე და უკვე ჰაერში იყო. კამპანია ეს შენდეხებას მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციებმა საკაბელო მაუწყებლისგან ქსელში ყველა ტელეკომპანიის ჩართვა კიდევ ერთხელ მოითხოვეს. მათი თქმით, ეს ნაბიჯი თავად კომპანიებისთვის იქნება სასარგებლო. ქსელში ყველა ქართული არხი ექნება ჩართული და მომხმარებელს დაცილებით მეტ არჩევან შესთავაზებენ. მედია მკვლევარები ამბობენ, რომ მართველი გუნდი შეგნებულად ართმობს პოზიციას იმ მიზნით, რომ ნაციონალურმა არხებმა მოსახლეობას მხოლოდ მათთვის სასურველი ინფორმაცია მიაწოდონ. ეს შენდეხებას წარმომადგენლები ასახელებენ ამერიკაში მოქმედ პრინციპს მასტერის, რომ ეს თითო პატარა საკაბელო მაუწყებლებს პაკეტში ყველა არხის ჩართვას ავალდებულებს. სავალდებულო ტრანზიტი მისცემს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს შესაძლებლობას, რომ მოიყუროს იმ არხს, რომელიც მას აინტერესებს, მოისმინოს ის ინფორმაცია, რომელიც მას უნდა და ჰქონდეს განსხვავებული მოსაზრებების მიღების შესაძლებლობა. იყოს დებატები ტელევიზიაში და შესაბამისად დღეს ამაქსით გვინდა, რომ კიდევ ერთხელ აქტუალური გავხადოთ ეს თემა, კიდევ ერთხელ შევახსენოთ ხელისუფლებას, რომ ამ საკითხებზე უნდა ვისაუბროთ. ერთ-ერთი, ვინც გამოეხმაურა, ჯონბასი იყო და თქვა და ეს მაიმედებს, რომ გავიმარჯვებ თქვა ამ ბავში, რომ ვამბობ, რომ ხელისუფლებას დავათ მომენებ, იმიტომ რომ მარტო არა ვართ, აგერ ჯონბასი ჩვენ გვერდზეა. აქ არ არიგებს ახლა ამ რაღაცა ბუკლეტებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენთან არის მორალურად და ეს იმაშია, მაფიქრებინებს, რომ ამ შემთხვევაში დავათ მომენი ხელისუფლებას. სხვა ელჩები არ ვიცი, ად არიან, აკე იპოვდნენ ალბათ ჩავათქვირას, რა ვიცი, არ ვიცი, მათი არაფერი მსვენია. ძალიან ხშირად ხელისუფლების მხარდამჭერები ამბობენ, რომ ჩვენი ეს მოთხოვნა თითქოს ხელს უშლის ბიზნესის თავისუფალ განვითარებას და ჩვენ ვერევით თავისუფალ ბიზნესში. პირიქით, ჩვენ თავაზობთ უფრო გამჭვირვალე თავისუფალ ბიზნესს, რომ მათ უფრო მეტი მომხმარებელი ყავდეთ, უფრო მეტი რესურსი მოიძიონ და უფრო განავითარონ საკუთარი ბიზნესი. ამიტომ გონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მასკერის პრინციპის ამუშავება.
არასამთავრობოები კიდევ ერთხელ აყენებენ ხათუნა კალმახელიძის პასუხისმგებლობის საკითხს. რამდენიმე დღის წინ საპყრობილეში პატიმარი გარდაიცვალა. მისი ადვოკატის განცხადებით, ვალერი ჯაფარიძის არაერთი მძიმე დაავადება აწუხებდა. ამის გამო მათ რამდენჯერმე მიმართეს სასჯელ აღსრულების სამინისტროს, თუმცა უშედეგოდ. ადამიანის უფლებათა ცენტრში ამბობენ, რომ ხათუნა კალმახელიძის მინისტრობის პერიოდში სხვა წლებთან შედარებით ყველაზე მეტი პატიმრის გარდაცვალების ფაქტი ფიქსირდება. ისინი ამ დრომდე უშედეგოდ ცდილობენ დაღუპულის ოჯახთან დაკავშირებას. სწორედ ეს მიუთითებს სასჯელ აღსრულების სამინისტროს გულგრილ დამოკიდებულებას პატიმრებთან მიმართებაში, მათ ჯანმრთელობასთან მიმართებაში, რაც იწვევს მათი სიცოცხლის ხელყოფას. საკითხი ეხება ვალერი ჯაფარიძის პატიმრის გარდაცვალების ფაქტს, რომლის თაობაზე ჩვენ გვაქვს არჩეული გაგზავნილი ევროპულ სასამართლოში და ვითხოვდით ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ვითხოვდით ამ ადამიანისთვის ადეკვატური მკურნალობის აღმოჩენას. უკანასკნელ პერიოდში ძალიან დიდი რაოდენობით ხდება პატიმართა სხვადასხვა გარემოებებში დაღუპვა, რაც არის საფუძველი იმის, რომ დადგეს სასჯელ აღსრულების მინისტრის ქალბატონ ხათუნ კალმახელიძის პასუხისმგებლობის საკითხი. დღესდელი დახმაური იყო სამშენებლო კომპანია ოლიმპიური ვარშავის ოფისში 30-მდე მოქალაქე კომპანიის ოფისში შეიჭრა. მათ კომპანიის ხელმძღვანელობასთან შარტავას ქუჩაზე ოლიმპიური ვარშავის დაუსრულებელი მშენებლობის გამო პრეტენზიები ჰქონდათ. კომპანიაში ამბობენ, რომ ეს ყველაფერი კომპანიის ერთ-ერთი დამფუძნებლის ურებს ვიადაურის ქართულ ოცნებაში გაწევრიანებას უკავშირდება. უმრავლესობა, რომელიც იქ ესრებოდა, ჩემთვის უცნობია, რადგანაც იქ იყო პოლიტიკური ელფერი შეზინა ამ შეკრებამ. იქ გამოცხადდნენ ტელევიზიები, ნაციონალური მოძრაობის ტელევიზიები გამოცხადდნენ და ყველაფერი ეს წაიყვანეს პოლიტიკურ ჭრილში. სპეციალურად დაუტოვა ეს კომპანია, გადავაფრთხილე წილი იმის გულისათვის, რომ ამ კომპანიას არ შექმნა პრობლემა, მაგრამ როგორც ხედავთ, ხორციელდება ჩემს მეგობრებზე ზეწოლები. ჩრდილოეთ კავკასიის ხალხებთან ურთიერთობის სტრატეგია განიხილეს დღეს ილიას უნივერსიტეტში შეხვედრას ქართულ პროფესორებთან და პარლამენტის წევრებთან ერთად ჩრდილო კავკასიელი სტუდენტები და ჩეჩნური დიასპორის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. სტრატეგიის პროექტი, რომლის შემუშავებაზეც საქართველოს პარლამენტთან ერთად ეროვნული უშიშროების საბჭოც მუშაობდა, რამდენიმე მნიშვნელოვანი მიმართულებით თანამშრომლობას გულისხმობს. შეხვედრაზე საქართველოს მიერ ჩეჩნეთის გენოციდის აღიარების საკითხიც წამოიჭრა. Уже было сделано признание геноцида черкесов. საქართველო დაუბრუნდა ისტორიულ ფესვებს, ჩრდილო კავკასიელ ხალხებთან ისტორიულ ურთიერთობებს. უკვე მოხდა черкеსთა геноციდის აღიარება და ვფიქრობ, სხვა ხალხებიც, ვინც იგივე განიცადა, ღირსნი არიან, რომ მათ წინააღმდეგ ჩადენილი დანაშაულების აღიარება მოხდეს. გასაგები რომ ჩეჩნების მიმართაც რაღაც ისტორიული უსამართლობები იყო. თუმცა, ну, ჯერჯერობით ყოველშვაში კლევართა უმრავლესობა თანხდება იმაზე, რომ სიტყვა გენოციდი ამას არ უხდება. ჩრდილო კავკასიელებთან ურთიერთობა რო გჭირდება, ჩვენ ამაზე ძალიან დიდი ხანია, რაც საუბარი მიდის ქართულ საზოგადოებაში, უბრალოდ რაღაც ასეთი სისტემური გამოხატულება არ ხონია. ქრისტიან დემოკრატების შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდირებული ფსიქოტროპული მედიკამენტების უფასოდ მიწოდებას ითხოვენ. საკრებულოს წევრი ზაზა გაბუნიას განცხადებით, ორგანიზაციამ საქართველოს მთავრობას მისცა რეკომენდაცია შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებს უფასოდ მიეწოდოთ ეპილეფსიის სამკურნალო საჭირო ფსიქოტროპული მედიკამენტები. თუმცა ეს რეკომენდაცია მთავრობას დღემდე არ გაუზიარებია. პრეპარატთა სიაში ეპირსთან, ტოპამარცთან და დებაკინთან ერთად ასევე არის კოდეინი, მეტადონი, დიაზეპამი, მორფინი და სხვა მედიკამენტები. ეპილეფსიით დაავადებული ბავშვების 80% სამკურნალო კურსისთვის ეს პრეპარატი ყოველდღიურად ესაჭიროება. ჩვენ ქრისტიან დემოკრატები მიმართავთ საქართველოს მთავრობას და პირადად ბატონ ჯანდაცვის მინისტრს და ბატონ დედაქალაქის მერს, რომ მათ დაიწყონ მსჯელობა ამ საკითხთან დაკავშირებით და ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის მიერ რეკომენდირებული მედიკამენტები, რომელიც უკავშირდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის ეპილეფსიის წინააღმდეგ ბრძოლას და ასეთი მედიკამენტებთან ნუსხაში ხვდება სამი მედიკამენტი, ამ ადამიანებს, აღნიშნულ პიროვნებებს გადაეცეთ უფასოდ და რაც თავი უწყვეტათ.
მეტყავებს შიშველი ხელებით უიარაღოდ უწევთ ბრაკონიერებთან ბრძოლა განაცხადა ეკოლოგიური ცენტრის ხელმძღვანელმა ნიკოლოს მჟავანაძემ. მისი თქმით, დაუშვებელია იარაღი მხოლოდ მაღალ ჩინოსთან მეტყევებს ქონდეთ მაშინ, როცა ტყეში ძირითადი სამუშაო შესრულება უბრალოდ ტყის მცველებს უწევთ. მჟავანაძის აზრით, ხელისუფლება ამ საკითხს უყურადღებოდ შეგნებულად ტოვებს, რადგან ტყეებში არსებული განკითხაობა მისთვის მომგებიანია. მჟავანაძე მეტყევების დაბალი ხელფასით დააპროტესტა, მისი თქმით, რეინჯერის ხელფასი 430 ლარია, მაშინ როცა გარემოს დაცვისა და ენერგეტიკის მინისტრის ხელფასები 6-8000 ლარია. მჟავანაძემ ხელისუფლების მხრიდან ამ საკითხის სასწრაფოდ განხილვა მოითხოვა. როგორ უნდა აკონტროლო, როდესაც ადამიანს უშვებ უიარაღოდ, არ ურიღებ იარაღს და აძლევ 400 ლარს. თან თქვენ წარმოედგინეთ, რომ ეს მეტყევები სხვადასხვა უბანზე ზოგი ორ-სამ სოფელს აკონტროლებს, ორ-სამი სოფლის ტყეს აკონტროლებს. ეს არის ყოვლად გაუგონარი გადაწყვეტილება ხელისუფლების. Da chven mouzodebt mat rom realulat umokles droshi moxtes rangerebze iaragis gatseba. ეთერში ახალი 324-ში მიმდინარე მოვლენები. ნიგერიაში ავიაკატასტროფას 163 ადამიანი შეეწირა. დანაიარის კუთვნილი სამგზავრო თვითფრინავი, რომელიც აბუჯადან ლაგოსში მიფრინავდა, დაშვებისას ორსართულიან სახლს დაეცა. დაიღუპა ბორტზე მყოფი ეკიპაჟის ყველა წევრი და მგზავრი, ხმელეთზე კი ავიაკატასტროფას 10 ადამიანი ემსხვერპლა. დაღუპულთა რაოდენობა სავარაუდოდ კიდევ გაიზრდება. ავიაკატასტროფის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. ნიგერიის პრეზიდენტმა ქვეყანაში სამდღიანი გლოვა გამოაცხადა. Санкт-Петербургში რუსეთ-ევროკავშირის სამიტი მიმდინარეობს. რუსეთის პრეზიდენტი და ევროპელი დიპლომატები ურთიერთთანამშრომლობის გარდა საერთაშორისო საკითხებსაც განიხილავენ. მთავარი თემა სირიაში შექმნილი ვითარებაა, თუმცა ექსპერტები და პოლიტიკოსები ერთდღიანი სამიტის ფარგლებში მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღებას არელიან. დღესვე საღამოს ვლადიმერ პუტინი აზიურ ტურნეში გაემგზავრება. რუსეთის პირველი პირი უზბეკეთს, ყაზახეთსა და ჩინეთს ეწვევა. Კაიროში ტაჰრიჰის მოედანზე საპროტესტო აქცია გრძელდება. ათასობით ადამიანი მოსამართლის გადაწყვეტილება საპროტესტებს და ჰოსნი მუბარაქის სიკვდილის დასჯას ითხოვს. დემონსტრაციაზე ახალი რევოლუციის მოწოდებებიც ისმის. ჰოსნი მუბარაქი შარშან მასშტაბური დემონსტრაციების დროს 900-მდე დემონსტრანტის მკვლელობისთვის გაასამართლეს მოსამართლემ. ექს-პრეზიდენტი დამნაშავეცნო და სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. ნიუ-მექსიკო შტატში ტყეიწვის ცეცხლმა უკვე დაანადგურა 900 კვადრატული კილომეტრის ფართობის ტყის მასივი. 1000-ზე მეტი მეხანძრე უკვე მეორე დღეა ცეცხლის ჩახრობას უშედეგოდ ცდილობს. ხანძარი მეხის ჩამოვარდნამ გამოიწვია ადგილობრივი ხელისუფლების განცხადებით, ეს შტატის ისტორიაში ყველაზე მასშტაბური ხანძარია. დიდ ბრიტანეთში კი 4-დღიანი სახალხო დღესასწაული გრძელდება. 350 წლის შემდეგ მდინარე ტემზაზე ყველაზე მასშტაბური ზეიმი გაიმართა. გაერთიანებულ სამეფოში ელიზაბეთ მეორის ტახტზე ასვლის 60 წლისთავს აღნიშნავენ საზღვაო აღლომის დროს. დედოფალმა და სამეფო ოჯახის წევრებმა ტემზაზე გემებით გაისეირნეს. დედოფლისა და გაერთიანებული სამეფოს ფლოტის სანახავად ტემზის სანაპიროზე მილიონზე მეტი ადამიანი შეიკრიბა. მონარქის ბრილიანტის იუბილეს ბრიტანელები განსაკუთრებულად აღნიშნავენ. სანაპიროზე შეკრებილებს 84 წლის ელიზაბეთი გემიდან მიესალმა. საზღვაო აღლომში ფლოტილიის 1000 მცურავი საშუალება მონაწილეობდა. ასეთი მასშტაბური ზეიმი ბოლოს 1662 წელს მეფე ჩარლზ მეორის დროს გაიმართა. როდესაც დედოფლის გემი ხიდს გამოსცდა, წვიმა დაიწყო, მაგრამ ჩვენ ბრიტანელები წვიმა შეჩვეულები ვართ. ეს ულამაზესი სანახაობაა. დედოფლის პატივსაცემად ბრიტანული იახტების არმადამ ოკეანის გარშემო მოგზაურობა დაიწყო. ფლოტილიას წინ ორი იახტა მიუძღვება, რომლებზეც გიგანტური დროშებია დამაკრებული. ნიუ-იორკის პორტში პირველი იორკშირის ეკიპაჟი შევიდა. იორკშირისა და ედინბურგის ორივე იახტა დიდი ბრიტანეთის დროშას აფრიალებს. ასე აღნიშნავთ დღესასწაულს. ეს საუკეთესო მოგზაურობაა. ყოველთვის ვამაყობ, რომ ბრიტანელი ვარ. ჩვენ განსაკუთრებულად ვზეიმობ დედოფლის იუბილეს. ძალიან მოხარული ვარ, რომ ნიუ-იორკში ჩამოვედით. საზღვაო აღლომში მონაწილე ფლოტილია უკვე გინესის რეკორდსმენი გახდა. ხომალდების ეკიპაჟებმა დღეს მსოფლიოში ყველაზე მასშტაბური ვოიაჟი მოაწყვეს. თბილისი Open Air 2012 გუშინ ლეგენდარული რუსული როკ ჯგუფის დედეტეს კონცერტი დაიხურა. ჯგუფმა ფესტივალზე ძველი და ახალი ჰიტები შეასრულა. კონცერტი დაგეგმილი 1 საათის ნაცვლად მაყურებელთა თხოვნით 2 საათს გაგრძელდა. ფესტივალის დახურვის დღეს საზოგადოების წინაშე 4 ქართული და 3 უცხოური ჯგუფი წარსდგა. Как патина трико, как рыбы корабли, как мысли дурака над стеклами. Летели облака,
летели кирпичи, солдаты старых стен, богема и бичи, драконы перемен. Ძალიან გახარებული ვარ იმით, რომ დედეთ და იური შევჩუკი ესტუმრა თბილისს. ვისურვებდი, რომ უფრო ხშირად ყოველ წელიწადში ერთხელ მაინც ჩამოვიდეს ეს ჯგუფი თბილისში და გამართოს კონცერტი. ბოლოს როგორც მახსოვს 2003 თუ 2004 წელში ყო. ჩვენი ბავშვობაა და მართლა იმ რაღაცა ძალიან ახალგაზრდა თინეიჯერული ასაკი გაგვახსენა ამ ყველაფერმა და ძალიან მაგარია. Всего самого хорошего. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებ. დიდი მადლობა თბილისს ასეთი თბილი დახვედრისთვის. მიყვარხართ ყველანი, ჩვენ მეგობრები ვართ. Ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები, თეთრში ექვსზე დავბრუნდებით, დაბრუნდებით.